რა არის ფემინიზმი და რამდენად მე ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრ ადამიანს არ აქვს სწორი აღქმა იმის, რა არის ფემინიზმი და რაღაც სალანძღავი სიტყვაც კი გონია ეს. რეალურად კი ეს არის უბრალოდ მარტივი აღიარება იმის, რომ ქალი და მამაკაცი არის თანასწორი და უფრო მაქედან გამომდინარეობს უფრო მერე დანარჩენი ყველაფერი, რადგან ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ფემინიზმის ფარგლებში. რა შეეხება ფემიციდს, ეს არის ხალთა მიზანმიმართული კლარი და ეს ძირითადად ხდება პარტნიორის მიერ და სამწუხაროდ ხედავთ, რომ საქართველოში ეს უკვე ძალიან რეალური და მზარდი პრობლემაა და ამასაც მინდა, რომ შევარდოთ ორი სიტყვით, რა ხდება გლობალურად, რა ხდება საქართველოში და რა შეიძლება გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაღაცნაირად შევაჩეროთ ფემიციდის ეს მზარდი ტალღა. პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის, რომ ვაღიაროთ, რომ ეს არის დანაშაული, ეს არის კონკრეტული დანაშაულის ფორმა და ამ აღიარების შემდეგ შეგვეძლება ჩვენ მხოლოდ რომ გადავდგათ რაღაცა მედიკი ნაბიჯები ფემიციდის შესაჩერებლად. მაგრამ ეს მოხდეს იმ საშუალებას, რომ მენაკლები ლაპარაკობთ და თქვენ რაღაცა მეტი კითხვით, რომ მართლა რომ რაღაც ასულად ვისაუბროთ ამ თემაზე, რომ მე ვფიქრობ, რომ პირველი პრობლემა ამ თემაზე საუბრისა და თემა ძალიან ახალია თავად დღევანდელი ლექციის სათაურიდანაც, აი ფემინიზმზე საუბრის მთავარი პრობლემა არის ის, რომ ადამიანს რაღაცა თვითონ ერიგებათ ამ თემაზე საუბრისას. დღევანდელი დავა მომენტიდან გავწყვეტ პატარა ისტორიით, ჩემი ბავშვობის ისტორია. მე როდესაც ვეკავე მომავალ დაახლოებით 5 წლის, თამაშობდი პარკში და ამერჯერ ძალიან ხატოვანი ხდება და ზოგადად არახასიათებს ხოლმე ხატოვანი მოყოლა რა ვიცი, მაგრამ გასწავლეთ და არ არის ემოციური ადამიანი. ხოლმე თამაშობდით და რაღაც მომენტში ჯუნფები გაიყო ორად. აქ გოგოები, რომელიც თამაშობენ პასკას და იქით წავიდა ბიჭები, რომელიც განსხვავდა უნდა აღშენო თვითფრინავი. და როდესაც მე მივახვალი ბიჭების ჯგუფს და მომიდომე, რომ მათთან მეთამაშე, მივიდა ყველა ცივი უარი, რომ არა, შენ ვერ აღშენო თვითფრინავს, იმიტომ თვითფრინავს აღშენება არის ბიჭების საქმე. და შემდეგ მისი მართვაც და ფრენაც არის ბიჭების საქმე და ძალიან კეთილი ვერები და მიდი შეგობრაშო და დავასო პასტა. რაზეც თქვი, მე ძალიან გააურაზდი და გავშმაგდი და სწორედ ეს ემოცია, როგორც თუმცა არის ფაქტე, შეიძლება იმენ კარგად არ მახსოვდეს. აი ეს ემოციის რაღაც შემდეგი პროტესტი ნამდვილად შეიძლება ძველ წარმოსახვით რომ მაშინ ფიქრობ, რომ მაინც რაღაცნაირად ძალიან ისე ჩამოშა და დღემდე უძლო პროტესტის ძიებას. და თურმე მათ განუცხადა, რომ მე მაინც გავფრინდებოდი, რაღაცა რა ხოლმე ხდა დავატრიალს და ხაი მაგით ფინალზე ბევრად პრობლემა გაფრინდებოდა ჩემი ხოლმე. და ესე ძალიან თავდაჯერებულ წამოვედი. მე ხარ უკვირდები მაშინ ეს ხდა ამოცები და ლევაცობიერები და ამოცები ძალიან დიდი ხანი, მაგრამ ეხლა რომ ვკვირდები, რეალურად ხდები, რომ ხუთი წლიდან ფემინიზმი ყოფილა. იმიტომ რომ ფემინიზმი მე პირადად მიმეჩნია, რომ არის ძალიან ნატივი რამ, ეს არის ხანისა და კაცის ხანგრძლივობის აღიარება. და მახსოვს ახლა ამას წინა ყველა გადაცემა, რომელიც გააკეთეს საკმაოდ რეიტინგულმა ტელეწამყვანებმა, შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში უკურა ამ გადაცემას, რაც ისინი საუბრობდნენ იმ ძალადობის ტალღაზე, რაც ჩვენ ვიფიქრებთ ამ ბოლო დროს ხალხთა წინააღმდეგ. ხო, ბოლო ერთ წელიწადში მოხდულია 25-ზე მეტი ქალი, 26 ეროვნული მდგომარეობით. და ეს ძალადობა ხორციელდება ოჯახში ძალადობის ფონზე. შესაბამისად, რა თქმა უნდა, არა ერთი გადაცემა, ასე ვთქვათ, ლექცია, ასე შემდეგ მიეწყნა ამ თემას. და ეს გადაცემა სწორედ ამაზე იყო, ამისკენ იყო მიმართული, რომ რაღაცნაირად ამ ტელეწამყვანებს დაინტერესებიათ თავიანთი სოლიდარობა მსხვერპლი ქალების მიმართ. მაგრამ ცენტრს ის იყო, თვითონ ტელეწამყვანები, რომელიც იგიაში მხარს უნდა უჭერდნენ ამ ქალის რაღაცა ინფორმირებულებული იყო ამ თემაზე, თვითონ აწუნებდნენ თავიანთ ტელემაყურებლებს, რომ ისინი არ არიან ფემინისტები. იმიტომ რომ და მე მართლა დარჩა ის თავი ჭრილება, რომ მათ ეგონათ, რომ ფემინიზმი არის რაღაცა სალანძღავი სიტყვა.
ფიზიკური აშლილობა, რაღაცა დაავადება, ან როგორც მინიმუმ არის კაცთ მოძულება. და სხვათა შორის ეს მოსაზრება, რომ ფემინიზმი არის კაცთ მოძულება, ანუ ინგლისურად ამბობენ manly, არის გავრცელებული არამხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. მე დავდიოდი კალებს კოლეჯში, ამერიკაში, სმიტის კოლეჯში, არის ისეთი კოლეჯი მასაჩუსეტსში. და მოგესალმებით, გამომდინარე იქიდან, რომ სტუდენტები არის კალები, მათ ძალიან ჩამოყალიბებული პოზიციები გააჩნიათ ფემინიზმზე. და თავიდან მეც რომ ჩავედი, უნდა ვაღიარო გამძლად, რომ ჩემთვისაც რაღაცნაირად ფემინიზმი თითქოს ასოცირდებოდა იმასთან, რომ ის კალები, რომლებიც ფემინისტები არიან, რაღაცნაირად კაცების მიმართ ცოტა ისეთი უცნაური დამოკიდებულებებია. მაგრამ ცნობილში ეს არის ძალიან ცნობილი. ცნობილში, როდესაც გავეცნობით იმ ფემინისტების მოსაზრებებს, რომლებიც აქტუალური არიან და რომელთაც რაღაც წარმატებას მიაღწიეს და რომლებიც ყველაზე კარგად ხსნიან იმას, თუ რა არის ფემინიზმი, მეტყვით, რომ ეს არის ძალიან მარტივი ცნება. ეს არის ის, რომ ჩვენ აღიარებთ უბრალოდ თანასწორობას ქალსა და მამაკაცს შორის. მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად ყველა მშობელი, რომელიც არ განასხვავებს თავის ვაჟიშვილს, თავის ქალიშვილს, რომ უარს ის მიგასხვავებულად, არ უტოვებს თქვათ ქონებას იმის მიხედვით, რომ ერთი გოგოა და მეორე ბიჭი არ მოკვეთს საჭიროებიდან გამომდინარე, ისე როგორც ყველა მასწავლებელი, რომელიც არ ეუბნება თავის მოსწავლეს, რომ ჭყალებში შენ კაცის წვინი გავს, შეიძლება გახსოვს თქვენს ჩვენს ცხოვრებაში ძალიან ბევრი თქვენთან მამაკაცურად აზროვნებ იმ შემთხვევაში, თუ ვიღაც თავს გამოიჩენს გოგო, თავს გამოიჩენს მათემატიკაში ან ფიზიკაში. მე ვფიქრობ, რომ ყოველი ასეთი ადამიანი რეალურად არის ფემინისტი. ერთ-ერთი მოძრაობა, რაც ახლა ძალიან გავრცელდა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, არის He for She კამპანია. და რა არის ეს He for She კამპანია? He for She კამპანია არის სწორედ მიმართული იმაზე, რომ რაღაცაა დაინგრეს ეს სტერეოტიპი, რომ ფემინისტები არიან კაცმოძულეები. He for She კამპანიას ხელმძღვანელობს ემა უოტსონი, შეიძლება გაგიგიათ, ეს არის მსახიობი, ძალიან ცნობილი და საკმაოდ ქარიზმატული ახალგაზრდა გოგო, რომელიც ამტკიცებს და საკმაოდ წარმატებით, რომ თუ მამაკაცებს არ ჩაერთვებიან ამ ბრძოლაში და თუ მამაკაცებს არ გაითავისებენ იმას, რომ ჩვენ ყველამ ერთად რაღაცნაირად უნდა ვიბრძოლოთ ქალთა უფლებებისთვის, მაშინ აღარი არ გამოდის. მე არაერთ კონფერენციას დავწერდი ვარ ამ თემაზე, საერთაშორისო ორგანიზაციების ძალიან მოდული, ასე ვთქვათ, ხო, ხალხთა უფლებებზე საუბარი საერთაშორისო ორგანიზაციები იქნება, ეს თუ არასამთავრობო ორგანიზაციები, ლექციები, კონფერენციები, ტრენინგები, მაგრამ ძირითადად ყოველთვის ვარ ხოლმე ქალებს. და ძალიან უცნაურია და მოფიქრო, რომ უბრალოდ არაფრის მომცემია ის, თუ მთელი მოსახლეობის ნახევარი განაცხადებს უარს რაღაცასთან ბრძოლაზე, რაც რეალურად მთელს მოსახლეობას ეხება. ეს He for She კამპანია სწორედ ამას ისახავს, მისდა და სხვათა შორის ქართულმა სამხედრო ორგანიზაციებმაც დაიწყეს მისი პოპულარიზაცია, შეიძლება ნახეთ კიდევაც რაგბისტები გამოდიან და საუბრობენ იმაზე, რომ ხალხთა წინააღმდეგ ძალადობა არის დამნაშავული. და ასე შემდეგ, ასე რომ მე იმედი მაქვს, რომ რაღაცნაირად მეტი და მეტი მამაკაციც ჩაერთვება ამ ბრძოლაში, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება იყოს მხოლოდ ქალების თემა. ზოგისთვის ფემინიზმი, ეს კიდე ახლა ერთი ტერმინია, კიდეა ეს ცალანძღავი ტერმინების ჩამონათვალში, ფემინაცი, შეიძლება ესეც გაგიგიათ, რაში მოარის წამყვანი ამერიკაში, რომლისთვისაც აბსოლუტურად ყველაფერი რაც არ არის მამრობითი სქესი, თეთრი და ქრისტიანული, მისთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი და საშიშო განცხადებებს აკეთებს ხოლმე ყველაფერ მსგავსად. და ამ წამყვანმა, ტელეწამყვანმა გამოიყენა პირველად ეს ტერმინი, ფემინაცი.
ქრისტიანი თითქოს და ყველა ქალი მამაკაცი, რომელიც იმდროისთვის ქალსა და მამაკაცის შორის თანასწორობის თემისთვის არის ფემინაცი. მაგრამ ნუ ეს მე ეს ტერმინების გამოყენება ქართულ პოლიტიკოსებსაც უყვართხომენ და ზოგ ქართულ კრიტიკოსს და როგორც ისინი არიან საკმაოდ შეზღუდული თავიანთ აზროვნებაში ეს ადამიანიც ძალიან შეზღუდულად უყურებს ფემინიზმის თემას.